ერთგვარი კომიტეტი სხვა სპეციალისტები დაემატა კიდე რაღაც ერთი კანონი რაც იყო გამოწვეული ამ პაკეტში ასე რომ მე ჩემი გამოცდილებით თუ ყველაფერი სწორად წავიდა თუ ამახალ დამცავ სისტემასთანაც სხვა გამოინახა საერთოდ იმიტომ რომ ერთი რამ რამეში ისინი მაგლები იყო რომ ათასობით და ათიათასობით საქმეს ჭირდება გადახედვა ასეთ შემთხვევაში და სხვადასხვა და ამ დრო ჭირდება მე ვფიქრობ შეიძლება საუკეთესო შემთხვევაში საგაზაფხულო სესიისთვის ჩვენ და რა თქმა უნდა, ჩვენ გვჭირდება ძალიან ბევრი ადამიანთან, ბევრი ყველა ინტერესებიდან და შესწავლა არ არის, სული საკითხია, ხო ჩვენ სულის პრაქტიკულად შეხედულებას ამ სფეროში. ვამბობთ, რომ არ დავსაჯოთ ციხეში აკავდეს, თუ მას სხვა რამე არ დააშავა. ის გარკვეულად საზღვრავს, რომ ბიჭნოს გასაღების მიზანს და გასაღების გარეშე ადამიანს თქვა მოხმარება უძებით უკვე სრულად რომ ნარკომანი არის ავადმყოფი უკვე მარხებს საბოლოოდ ამ კანონში ეს განისაზღვრება და ამიტომ ეს არ არის მარტივი სახლე და ნუ ამნისტიამ გარკვეული ნაწილი პარტიმრების გამოათავისუფლა ვინც ამ მხრივ იყო ალბათ შეწყალების დროსაც კიდევ იქნება გარკვეული მოხმარების რაოდენობა მაგრამ სამომავლოდ ჩვენ გვინდა რომ იყოს ჯარიმების სისტემა, ხა ჯარიმების სისტემა ვიღაცას მოწოს არ მოწოს, თუ ვინმე მეტყვისო ციხეში ძო მოუკეთესია ვიდრე ჯარიმის გადახდა, ნამდვილად ამაში ვერ გავეთანხმები და ჩვენ ახალი ინიციატივა კიდევ ერთი მდგომარეობს იმაში, რომ ჩვენ გვინდა რომ აი შეფავაზოთ. ბაზარ უკვე ადამიანები მოხმარების გამო ავაზობთ. თუ ამ ფულს შენ მოახმარ შემკურნალობას, განთავისუფლდები, ჯარიმის უკვე დაიხდება. აიღე და ეს ფული მოახმარე შემკურნალობას. ამას არაკეთებს საზოგადოებრივად სასარგებლო შრომა შეიძლება გასწიოს. თუ არ ამას არაკეთებს, მაშინ არსებობს ადმინისტრაციული პარტიმრობა და შეიძლება რაღაც ესე. დაგეგე, მე დეტალებში ვარ. აკ მესამე პუნქტია საუბარი მეორე პუნქტზე. მოდი შევხსნით სამხრეთ ბატონებს გაზაფხულზე დაიწყება განცდა. და მიუხედავად ამისა, რომ შეიძლება უფრო ადრე დაიწყოს, მაგრამ უფრო მეტად საგაზაფხულო სესია იქნება. აკეთებს ასეთზე აკეთებს, მაგრამ ბევრი ის არის, მე მგონი პოტენციურად საფრთხის შემთხვევაში ჩენიანსი ისიც გადაღებული ჰეპატიტები არის. მოახლოესი მეგობარია, ისეთი კარგი ადამიანია კაცო. ერთ-ერთი პიონერთაგანია კომპიუტერული ინდუსტრიის. არამდე გამოიწვია სტომატოლოგს. ისეთი კატეგორია აქვს, დაწამებულია კაცი და რამდენად მასობრივია და კიდე შეგვეკითხენა სანიტარული სამსახურზე. ნარკოტიკების ინტრავენური მოხმარებლების დაახლოებით 70% შეიძლება იყოს ფეგებადით დაავადებული. გაცილებით მაღალია ციფრი ციხეებში. და გუშინ ჩვენ ჯანდაცვის ორგანიზაციასთან ერთად ჰქონდა კონფერენცია სწორედ ციხეებში არსებულ ვითარებაზე და იქ პროგრამების დანერგვაზე. რევოლუციური ნარკოტიკების მიღება ხდება ციხეებში, შეიძლება დაენერგოს ჩანაცვლებითი თერაპია იგივე ნარკომანებისთვის და გარდა ამისა საკმაოდ სერიოზული პროგრესიული მექანიზმები რომ პატიმრებში როგორმე მოხდეს შეჩერება შიძისა და ჰეპატიტის გავრცელების. ეს პრობლემები არის ევროპაში, მაგალითად ბალტიისპირეთში მინდა გითხრათ, რომ გაახსნათ რომარეო. ბალტიისპირეთში, იგივე ესტონეთში, ლატვიაში არის ციხეები, სადაც 50%-ზე მეტ პატიმარს აქვს აშიფცია და ჰეპატიტი. ძალიან დიდი ციფრები. სამწუხაროდ, კლების წინ არ იყო ასეთი ფართო აჰა ეს დაიწერეთ უდესმე დაგეთქვათ ამისთვის რომ არა აქტუალური გახდა ეს პრობლემა აქტუალურია ვაჟებრივია ადრე არ იყო ამაზე ასე რომ ყურადღება არ წარავინ არ ხდება
Şöyle kadar dubaşı, böyle mi zarvap sevdi, kurat sevdi. Sen hepatiti, şu şeyle bu da, kalsene bunu bu. Ek rilis, an, operat, amatır. Öpreni kaçı, uçağın dedi, kaç şeyle bu, tanı medro ve ufrayı sepkinlik hepsi, sadat. Uçhoğur literatür az ki, hiç kulum ben, esro budum ki de hiç su denir. Zalem böyle, harik, azeti. Propaganda, azeti, amdön informasyi harik, o amdön. Suval mikroskometre, dişet adamiyenin sağlısı, romuzet. Adım var, stereotip yarat, sehepatit, çok narkomani. Ara reyse, ben kubrum. Zalem böyle rağıtsa, kirurgiyolu çare var, operasyon bir, onu sıkastıkla bitsin ya, takete bulu da mövitsin. Böyle şey çıkıyor, bu adam yere bu, ukoy. Kan şişesi ulasak şey, ama için esro, aktirozu, emizgamırı, boç etmesin, anozat etmesin. Operatif virüs, es virüsü hazırlıyor şey var. Ne yaptı olsun ama eski kolesterol sistemi de kalp var da idam şeye göre bak. Öyle zamana kadar bir tavuk zamanı şunu var. Karın hikaye. Zaten hepatit değil. O aramartı sevdi. Sevdi. Tek kimse yasın. O kimse de. A hepatit. A bu hepatit. Ama da bu hele zaman aldı. Hikaye nuru, tesadüf nasıl? Bunu duruyor. Hekimse çıkıyor bana patiyen. O te hepatitten daha kaçırdı. Problem var. İzgatla. Ozadın zimleri. Te hepatit. Kurnal oldu. Hani ucu yüresi. Fesat koyup anlaşıyamız sahıntıfı veyak edin. Veya praktikula da arsa da arar programı sada basobriyo te hepatit kurnalım dönem sonra eset sadrat tüeşi sadrat daha kubeti saçkolu tüeşi atası doların mayın içi de var prestana medrovaya minkarferon et kurnalım zoger kökana şişeti sada zgu paket hepsi da tuki karga tihti sada zgu premium patalon ara სადაზღვო თუგავს პოლიცი რომელიც ფარავს პოლიცი შეიძლება სადაზღვო კომპანია მაგინას ხო ჩვენთან ეს არის დიდი ხარჯი და ეს არ კეთდება და ამიტომ სამწუხაროდ ამ ადამიანების დიდი ნაწილი უბრალოდ უნდა ფიცალოს წესებს ალკოჰოლს ნუ ამას არ უნდა ეტანებოდეს ნარკოტიკებზე არ არის ანუ დიეტით და ასე შემდეგ ეს არის ძალიან ხანგრძლივი პროცესი და მრავალწლიანი და ამიტომ თითი რამდენია ხო ვერ ვეთქვი ეს სამასობრივად მაგრამ საშუალოდ დაახლოებით არის ესე რომ შეიძლება 30000 იყოს მაგრამ მას კორპორაციებს ალბათ ოჯერმეტი შეიძლება იყოს ჯერ კიდევ არ გამოჩენილი შემთხვევები და ლატენტურად მიმდინარე. ესეთი ადამიანები ბეტავსკა ციხეში ხალხი უნდა იყვნენ. მე მახსოვს რომ ხრკთანში იყო ტუბერკულოზი. კი არის ასეთი ჰეპატიტიანებზე როგორც წესი არ ამიტომ რომ თუკი იცავს რაღაც გარკვეულ წესებს თავადაც და ანუ ის ადამიანების ვინც ციხეში მასთან ერთად არიან, რა თქმა უნდა საშიშროება არ არის. ანუ ეს გადადის ციხეში და გადადის. არა, ოფიცი გასწოვდა, მაგრამ უნდა იცით როგორ არის ხა? ჯოჯერი რაღაცას მოერიდო მაინც. შენი ციხე ქონდეს. ეს ისედაც ასე ხა, მაინც ადამიანს ეგებადიტი ხო არ არის 1000 სხვასა დაავადება რომელიც შეიძლება იყოს. თავად ერთი რამე რომ დღეს ყველა ბევრი ინფორმაცია ამაზე ჩდება ახალი დიაგნოსტიკის საშუალებებზე, ხო მაგალითად გაიქცა ახალი კლინიკები გეტბილში. ეს ადამიანებს გამოკვლევისთვის აღარ ჭირდებათ უცხოეთში. შარშან გვამდე ზოგი გამოკვლევა შეიძლება მხოლოდ მხოლოდ საზოგადოებრივ დღეს ბევრი რამ შეიძლება საქართველოში ეს თავარია გავგზავნოთ ხელმისაწვდომობა და აი ბიუჯეტის დებატების დროს ეს მაგალითად სოციალურად დაუცველთა დაზღვეულ პროგრამებს დაახლოებით 130000 ადამიანი დაემატება. ანუ მთლიანობაში იქნება 900000 ადამიანი, რომელთაც ადრე პრაქტიკულად არ ჰქონდა საშუალება იმისა, რომ რაიმე ნორმალური სამედიცინო სერვისი ჰქონოდათ. ეს მათთვის იქნება პრაქტიკულად ძალიან ბევრი რამ ხელმისაწვდომი და ამას დაემატება ყოველწლიურად კერძო დაზღვულს არის, ხა მე არის ეს თქვენ მაგალითად ახლა სტუდიაში შეიძლება ბევრი თანამშრომელი არ ყავს. რა არის ეს კორპორაციული დაზღვა ხარ დაზღვულები? მე ვერ ვეპერ ფოკუსი. რა დაზღვულობა? რა კომპანიები ხავს? რამდენი არის? ახლა ავაგებენ ამ მასულები. ცენას მისცა. უნდა კონდეთ. უნდა მაკავა მაგალითად ესე არ არის, რომ ვიღაცა ნაცნობი ხავს ეგიმი, მეგობარი ხავს, აი გასინჯავს ეს დრო მიდის. ის მოგეხმარება რა შეუულა მაგრამ როცა ფულის გადახდა და მიდგება საკუთრივ მას უჭორნა ჩაიხოს ხოლმე ჯიბეში ამიტომ თქვენ შეიძლება დაძიფი ხელფასები არ აქვს როგორც არა ჩვენ ძერი გამარჯვება როგორ მეტია ეს ალბათ შეგაბები გიგრება მაგრამ ჩვენ საზღვაო კომპანიებს უნდა მოვილაპარაკოთ ეს ხალხი ვინც ვერ ეშველა და
Ragazza, Tirol, Rigis, Radoudobel, Operatives.